Batumis Khelovnebis muzeumma tvitnasavli Khelovanis Dodo Bolkvadzis gamopenas umaspinzla pirveli personaluri gamopena avtorma rogorc tavad ambobs shvilishvilebis dazhinebuli tkhovnit dabadebis 64 წლის იუბილესთან დაკავშირებით მოაწყო. Ზეთით შესრულებულ ტილოებს შორის ძირითადად პორტრეტები და ქალაქის პეიზაჟები ჭარბობს. Პროფესორი ბიოლოგი რამდენიმე ათეული ტილოთი დამთვალიერებლისთვის შინაგანი განწყობის გადმოცემა შეეცადა. Dodo Bolkvadzis პირველ გამოფენას ახლობლებთან ერთად ხელოვნების მოყვარულები, ხელოვანები და სხვა ოფიციალური პირები ესწრებოდნენ. Გამოფენა ბათუმის ხელოვნების მუზეუმში 17 მარტამდე გაგრძელდება. Samuzotri შემისრულდა მუშინ 64 წელი. Და ამიტომ გადავწყვიტე ბესო ბესელი ამას დიდი როლი ითამაშა, რომ გამეკეთებინა გამოფენა. Ეს არის 3 წლის ნამუშევრები. Ზუსტად და უფრო არის რეალისტური და იმპრესიონიზმი და უფრო ეს სტილი მაქვს უფრო მეტად აღებული. Ხატვარი, რომელიც ამდენს მუშაობს და თავის ჩანაფიქრებს ახორციელებს და ამას აკეთებს საკმაოდ დიდი ოსტატობით, მე პირველად ნახე ეს ნამუშევრები და სხვათა შორის გამოიწვია ჩემში ასეთი გაოცება და აღტაცებაც, იმიტომ რომ საკმაოდ დიდი ოსტატობით არის შესრულებული. იგი ნიჭიერია სხვა სფეროებშიც, მაგრამ აქ რაც ნახე, ეს არის მართლაც საოცრება და დიდი შრომის მოყვარეობა და ნიჭის ძალიან საინტერესო გამოვლინება. მე ამაყრივა, რომ ასეთი ადამიანი ჩემ ქალაქში დადის და საერთოდ მიყვარს ასეთი ადამიანები, ვისაც ნიჭი აწუხებს და ვინც ფიქრობს, რომ ცხოვრების ნებისმიერ მონაკვეთში, ნებისმიერი დატვირთული პერიოდებისათვის თავს ვალდებულადაც თვლის, რომ თავისი ნიჭი გამოამშხალოს და შეგვახვედრა ძველი ბათუმელები ერთმანეთს.